ფესტივალ ბათუმური შემოდგომის დასკვნითი საღამო ხვალ გაიმართება და ცნობილი ქორეოგრაფის ენვერ ხაბაძის დაბადებიდან 90 წლისთავს მიეძღვნება. კონცერტში მონაწილეობას მიიღებენ ქორეოგრაფიული და ვოკალური ანსამბლები. წარდგენილი იქნება ენვერ ხაბაძის საავტორო ქორეოგრაფიული ნომერი აჭარული სუიტა. ღონისძიება 19 საათზე დაიწყება. ამ წუთებში ხელოვნების ცენტრში რეპეტიცია მიმდინარეობს. ფესტივალმა ბათუმურმა შემოდგომამ გადაწყვიტა, რომ პირველად ჩაატაროს ეს საღამო და მიუძღვნოს ბატონი ენვერის ხსოვნას და ამასთანავე ბატონი ენვერის დაბადებიდან 90 წლის თავს. ამ საღამოს მოყვა გამოხმაურება ბათუმის მერია, საქართველოს ქორეოგრაფიული კავშირი და ბატონი პრემიერის ბიძინა ივანიშვილის პატრონაჟით. ეს საღამო 12 დეკემბერს ბატონი ენვერის დაბადების დღეზე ჩატარდება თბილისში. ჩვენი ქორეოგრაფიული ანსამბლი, რომელიც არის ენვერ ხაბაძის სახელობის სახელმწიფო ანსამბლი ბათუმი, გამოვა შემდეგი ნომრები, ვთქვათ, იმერხეული, რომელიც ახალია კომპოზიცია, ახალი დადგმა, რომელიც დადგა ჩვენმა მთავარმა ქორეოგრაფმა შალვა გოგულაძემ. შემდეგ არის ალბანური, სადარბაზო, ქალვაშთა, ფარიკაობა და აჭარული სუიტა, რომელიც არის ენვერ ხაბაძის მიერ დადგმული.